Და გადავიდნენ სხვათა ანი გიუნტერთან ფეხსაცმლის ფესტივალია, როგორც თვითონ გითხრა. დილამშვიდობისა. ანი, შენ თუ მოირგე რომელიმე წყვილი. დილამშვიდობის, იცით რა, უკვე შევარჩიე რამდენიმე, თუმცა აი ამ კუთხემ განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო, რადგან მაღაზია ბატაში არა მხოლოდ ქალებისთვის განკუთვნილი კოლექცია არის წარმოდგენილი, არამედ ბავშვებისთვის და მამაკაცებისთვის. მაგრამ დაუბრუნდით თავარ თემას. ეს აქცია ეხება არა მხოლოდ მაღაზია ბატას, არამედ კიდევ 20 მაღაზიას. ფესტივალის შესახებ კი საერთაშორისო კორპორაცია ICI არის მარკეტინგის მენეჯერი ნინო მამუჩაშვილი უფრო ცლად მოგვიყვება. დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ფეხსაცმლის ბრენდი ბატა დღეს გახსნის ფეხსაცმლის ფესტივალს საერთაშორისო კორპორაცია ICI-მა გადაწყვიტა, რომ შემდგომის მიწურულს თავის მომხმარებელი კიდევ ერთხელ წაახალისოს. დღეს ბატა დაიწყებს შემდგომის ფესტივალს. ჯამში 7 ბრენდი არის გაერთიანებული ამ აქციაში, რაც მოიცავს ბევრ საჩუქარს, სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებებს. ასე რომ ჩვენი მომხმარებელი დღეიდან 17 რიცხვის ჩათვლით, 17 ნოემბრის ჩათვლით, აქტიურად თუ ჩაერთვება ამ აქციაში, ნამდვილად მისთვის სასურველ ფეხსაცმელს, მისთვის სასურველ ფასად აღმოაჩენს. 7 ბრენდსა და 20 მაღაზიას აერთიანებს ერთი სლოგანი: დატოვე შენი მკვეთრი ნაკვალევი. აი, ნაკვალევის დატოვებას როგორ გეგმოთ? ასეთი ხარისხიანი ფეხსაცმლით ნინო იქნებ ესეც აკვიხსნათ. გარდამავალი სეზონია, ყველა მომხმარებელი უკვე ყველა ცდილობს, რომ ზამთრის სეზონზე გადაერთოს, ასე რომ ეხა კარგი შანსი აქვს არა მარტო თბილისის, არამედ რეგიონის მომხმარებელსაც, ბათუმში და ქუთაისში შეიძინოს მისთვის სასურველი ფეხსაცმელი. რაც შეეხება აქციებსა და ფასდაკლებებს, ალბათ ეს თემა განსაკუთრებით აინტერესებს ჩვენს მომხმარებელს. ვიცი რა, ძალიან მოძრავი მოხერხებული მომხმარებლისთვის სისტემა გაქვთ ფასდაკლებების, რომელიც იზრდება დღითი დღე და ეხება სხვადასხვა მაღაზიებს. გარდა იმისა, რომ კოლექციაზე სხვადასხვა პროცენტული ფასდაკლება, ყოველი მომდევნო შენაძენი ახალ პროცენტულ ფასდაკლებას განსაზღვრავს მომხმარებლისთვის. ასევე ბევრი სიურპრიზია დამალული დღეს ბატაში და უკვე მომდევნო დღეებში: ეკოჯეოქსის, კეჩერსის, სტუდიო ფეხსაცმლის გალერეაში, ბამბინოში, ტამარიში ჩვენი მომხმარებელი აღმოაჩენს ძალიან ბევრ სიურპრიზს, აღმოაჩენს დიდ ფასდაკლებებს, ასევე დასაჩუქრდება სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობისას, ასე რომ ველით ამ ერთი კვირის განმავლობაში აქტიურად მომხმარებლებს. საინტერესოა, რომ ფასდაკლება ეხება არა მხოლოდ ზაფხულის კოლექციას, საშემოდგომოს, არამედ სეზონურ მოდელებსაც. აი, მაგალითად, ის, რაც დავიმახსოვრე ჯერჯერობით, საკმაოდ მომხმარებლო ფასად არის წარმოდგენილი, ეს არაჩვეულებრივი ჩექმა, რომლის ფასი არის ეს სულ რაღაც 215 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ აღნიშნული ჩექმა. ამისთვის ამაზე კი მიუთითებს ეს სპეციალური სტიკერი, საუკეთესო ფასი, იმისთვის რომ გზავკლები იყოს თქვენი. ნინო, ვიცით, რომ ასევე წამახალისებელი გათამაშებები გაქვთ და ასევე თამაშები, რომელსაც გავათამაშებთ უკვე შემდეგ ჩართვაში. ყოველ დღე 17 ნოემბრამდე მომხმარებელი, რომელიც აქტიურად იქნება ჩართული Facebook გვერდზე, იქ იქნება მითითებები, როგორ უნდა იმოქმედოს კონკრეტული ბრენდის დღეს, სად აღმოაჩენს მისთვის სასურველ სიურპრიზს, მისთვის სასურველ საჩუქარს. ხოლო ფიქრობ, რომ ამ აქციის ფარგლებში საჩუქრის გარეშე ჩვენი არცერთი მომხმარებელი არ უნდა დარჩეს. მოკლედ ჩებით ვაჟებ შაველას 11 ნომერში, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კიდევ დაახლოებით 3 მაღაზიას ეხება ეს ფასდაკლებათა ფესტივალი, უშუალოდ ვაჟას მასშტაბით. დაგიბრუნდებით სულ რაღაც 1 საათში. კარგი, მაშინ დაუბრუნდით ანი გიუნტერს, რომელიც დილიდან ესე იგი შოპინგობს და საყიდლებზეა. რა ხდება? მოგვიწიათ 113 ნომერში. შევიძინე ახალი ფეხსაცმელი და ნახეთ, ალბათ მიხვდებით, რომ უკვე ცოტა სხვანაირად გამოიყურები. აი, ესე წვლის თურმე ადამიანს იერსახეთ. ახალი შეძენილი ფეხსაცმელი. მოგესალმებით, როგორც კი აღნიშნე, ვაჟშაულას 13 ნომერში მდებარე ბატას მაღაზიიდან, სადაც დღეიდან სტარტს იღებს ფეხსაცმლის ფესტივალი, რომელიც ბატას გარდა მოიცავს კიდევ 19 მაღაზიასა და 7 ბრენდს. თუმცა აი ამ არაჩვეულებრივ კუთხეზე მინდა გავამაყფილოთ თქვენ ყურადღება და მაკამაში დაგვეხმარება. კერძოდ, ბავშვებისთვის განკუთვნილ ფეხსაცმელს მიმოვიხილავთ. საინტერესო მოდელები აღმოვაჩინეთ. ეს მოდელია ეს. ან ამას მირჩოთ, ესე იგი, თქვენ რა სიტყვით, კოლეგებო, აი ეს არის ჩემი ფავორიტი ფეხსაცმელი, ვფიქრობ, შევიძინოთ ჩემთვის და
ასევე აი პატარა ზომის ფეხსაცმელი შეგიძლიათ აქვე შეიძინოთ მთელი ოჯახისთვის. Მით უფრო რომ მზარდი ფასდაკლების სისტემა მოქმედებს, რაზეც უკვე დაწვრილებით გვესაუბრებ ისე და ისე ნინო მამუჩაშვილი, რომელსაც მივესალმები პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. გამარჯობა, დილამშვიდობისა. Უკვე ახსენეთ, რომ დღევანდელი დღიდან სტარტს იღებს ფეხსაცმლის ფესტივალი და მასპინძლობს მას პირველი ბრენდი ბატა. მინდა ვთქვა, რომ გარდა ბატასი ჩართულია 7 ბრენდ მაღაზია, ეს არის ECO, GEOXI, SKECHERS-ი, სტუდიო ფეხსაცმლის გალერეა, ტამარისი და საბავშვო ბრენდ მაღაზია ბამბინო. მინდა ყურადღება გავამახვილო იმ აქტივობებზე, რაც დღეიდან 7 დღის განმავლობაში ბრენდ მაღაზიებში ელოდებათ ჩვენს მომხმარებლებს. ეს არის თითქმის 40% კოლექციაზე 20%-იანი ფასდაკლება. გარდა ამისა, პირველი შენაძენი უკვე განისაზღვრება 10%-იანი ფასდაკლებით. ასევე ყოველი დამატებითი შენაძენი დამატებით 5%-იან ფასდაკლებას განსაზღვრავს. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ აი ეს მთელი ბარათები, რომელიც 25-დან 50%-მდე არის წარმოდგენილი მაღაზიაში, სხვადასხვა ადგილას იმალება, რაზეც ზუსტად ის მკვეთრი ნაკვალევი მიუთითებს ჩვენ მომხმარებელს, რომელიც ბატაში ფოთლების ქვეშ არის. ჩვენ კი მოუწოდოთ მომხმარებელს, რომ დატოვოს თავის მკვეთრი ნაკვალევი, მაგრამ ნინო, მინდა რომ იყო ჩვენი გზამკვლევი და გაყვე ამ ნაკვალევს იმისთვის, რომ თვალსაჩინო გახდეს ის მინიშნებები. ჩვენი მომხმარებელი, რომელიც შემოვა და აღმოაჩენს ნაკვალევს ბატაში, ის სწორედ ამ ნაკვალევს გაყვება, რომელიც მიიყვანს მისთვის სასურველ ფასდაკლებამდე. მაგალითად, ფოთლებში დამალული. მაგალითად, ფასდაკლება შეიძლება იყოს დამალული ფეხსაცმელში, რომელიც მათთვის სასურველი მოდელი შეიძლება აღმოჩნდეს. ასევე ფეხსაცმლის ქვეშ 50%-იანი ფასდაკლება. არაჩვეულებრივ საჩუქარი არის საოცნობო ფასდაკლებისთვის. ნამდვილად, გარდა ამისა შეიძლება ეს ფასდაკლება აღმოჩნდეს ჩანთაში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ კონკრეტულად იმ პროდუქტზე ვრცელდება ეს ფასდაკლება. მომხმარებელი თავისი სურვილის შესაბამისად აირჩევს მისთვის სასურველ ფეხსაცმელს, ზუსტად ამაზე გავრცელდება ის ფასდაკლება, რომელსაც აღმოჩნდეს მომხმარებელი მაღაზიაში. თუმცა ძნელი მისახვედრი არ უნდა იყოს, რომ ამ კუთხეში ნამდვილად ჩვენთვის სასურველ ფასად აღმოვაჩენთ. საკმაოდ საინტერესო მოდელებს, რომელიც მამაკაცებისთვის არის განკუთვნილი, რადგან პირდაპირ აწერია, რომ საუკეთესო ფასად შეგიძლიათ ეგვიწეროთ. მოდი, დაგვეხმარე და გვითხარი, აი მაგალითად, აი ამ არაჩვეულებრივი მოდელის ფასი პრინციპში უკვე გახდათ 129 ლარი ფასდაკლებამდე, აქციის ფარგლებში ახლა შეგიძლიათ შეიძინოთ 83 ლარად. 83 ლარად. ესეც მე მგონია შუზის ტიპის მამაკაცისთვის არაჩვეულებრივი მოდელია, რომლის ფასი აი მეც უკვე გავერკვია 220 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ. მოკლედ ჩვენ უკვე დავტოვე ჩვენი ნაკვალევი მაღაზიაში, ცოტა აური დაურიეთ, იმიტომ ძალიან ბევრი მოდელი მოვიწოდეთ. შემდეგ ჩართვაში ისევ დაგიბრუნდებით ისევ ფესტივალზე სალაპარაკოთ. დროებით. დრო არა მანიგიუნტერს უთხრათ კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კიდევ ერთხელ მოგესალმებთ ვაჟებშაველას პროსპექტზე მდებარე ბატას მაღაზიიდან, რომელიც ხსნის ფესტივალის ფეხსაცმლის ფესტივალს, რომელზეც საუბრობთ. უკვე ქეთი ამაშუკელთან ერთად დილამშვიდობის ქეთი. გამარჯობათ. ნამდვილად შემთხვევითი არ არის, რომ ფესტივალის პირველი დღე გადაწყვიტა, რომ ბატამ გახსნეს, იმიტომ რომ ბატა, როგორც იცით, უკვე 21 წელია საკმაოდ წარმატებით მოღვაწეობს ბაზარზე და ძალიან ბევრ ჩვენს მოსახლეობას და მომხმარებელს ემსახურება. ეს გამომდინარე იქედან, რომ ჩვენს მაღაზიაში წარმოდგენილი არის ძალიან დიდი სპექტრი ფეხსაცმლის, ანუ ჩვენ გვაქვს ბავშვის, მამაკაცის და ქალბატონებისთვის საკმაოდ დიდი არჩევანი ფეხსაცმლის. და შევჩერდა უშუალოდ ამ კუთხესთან, სადაც სპორტული ხაზი არის წარმოდგენილი, როგორც ხედავთ, ბეწვი საკმაოდ აქტუალურია და ჭარბობს ამ კოლექციაში. ბატა როგორც ერთ-ერთი ევროპული ბრენდი მიყვება მოდურ ტენდენციებს და ჩვენს კოლექციაში ძალიან მრავლად არის წარმოდგენილი ყველა ეს ტენდენცია, რომელიც წელს აქტუალურია და ეს ეხება სწორედ ეს ბეწვის ფეხსაცმელებს, რომელიც გამოყენებულია როგორც სპორტულ მიმართულებაში, ასევე კლასიკურ ფეხსაცმელში და ზამთრის ფეხსაცმელშიც, რომელიც საკმაოდ აქტუალური არის წელს. სამხედრო პრინტიც არის წარმოდგენილი. ფავორიტული პრინტებით საკმაოდ მრავლად გვაქვს წარმოდგენილი.
Тунца фестивали არ მოიცავს მხოლოდ ერთ მაღაზიას, როგორც უკვე ბევრჯერ აღნიშნეთ, 20 მაღაზიასა და 7 ბრენდზე ვრცელდება და ამაში ამის გარკვევაში დაგვეხმარება კალენდარი, რომელიც ხელთ უჭირავს ნინო მამუჩაშვილს, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები. Минда ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს ეს კალენდარი. ეს კალენდარი განსაზღვრავს ბრენდის დღეებს. კონკრეტული აქტივობები 7 დღის განმავლობაში ყველა ბრენდში იქნება, თუმცა კონკრეტული ბრენდის დღეს უფრო აქტიური იქნება მომხმარებელი ამ ბრენდებში. შესაბამისად უფრო აქტიურად იქნება ჩართული ვიქტორინები, აქტიურად იქნება გააქტიურებული იქნება სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებები, ასე რომ მინდა ჩვენ მომხმარებელს მოუწოდო, რომ გამოიყენოს ეს გარდამავალი სეზონის დროს ეს 7 დღე ჩაერთოს ფეხსაცმლის ფესტივალში, მიიღოს მზარდი ფასდაკლება, მიიღოს მონაწილეობა სხვადასხვა ტიპის ვიქტორინაში და დასაჩუქრდეს, რაც მთავარია. მოდი შევაჯამოთ ის პირობები, რომელთაც ფასდაკლებები და შეღავაფები, რომელთაც ისარგებლებს მომხმარებელი. ნაკვალევი, უნდა დავტოვოთ მკვეთრი ნაკვალევი მაღაზიაში და ასევე გავყვეთ ნაკვალევს იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ სასურველი ფასდაკლება. ეს ერთი. მეორე, მზარდის ფასდაკლების შესახებ ძალიან მოკლედ. მზარდი ფასდაკლება განსაზღვრავს ყოველ მომდევნო შენაძენზე დამატებით 5% ამ ფასდაკლებას, ასე რომ მეგობრები, ოჯახის წევრები შეუძლიათ რომ გაერთიანდნენ და ერთად მოგზანდნენ მაღაზიაში, რომ უფრო მეტი და მეტი ფასდაკლებით ისარგებლოთ. გარდა ამისა, მომხმარებელი, რომელიც საერთოდ არ შეიძენს არაფერს, მასაც ექნება შანსი, რომ დასაჩუქრდეს, შეაგროვოს ფესტივალის სტიკერები სხვადასხვა აქტივობაში მონაწილეობით და ფესტივალის ბოლოს უკვე მიიღოს კორპორაციისგან საჩუქარი. აი ეს გახსნილად ვაცხადებთ ფესტივალს ფესტივალს და საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურეთ.